ვაი ბეტილა მშვიდობის ხალხო. ჩემი ფუფულა ხალხი. ვითომ აღარ უნდა ჩაიცვას ადამიანმა ეს, მაგრამ მარტო ტანსაცმელი არ აკופნის. ყველაფერი ჩავწვდნესკებია ჩავწი. 7 საათი ხდება. 7:09-ზე დარეკა ბუძელი მიკვა. მაგრამ ისა საჭმელი რომ მზად მაქვს ხოლმე და არაფერი სასწრაფო არ მაქვს. 10 წუთი ვიხანგძლივ. რა აზრი აქვს, მაგრამ მაინც ის რა. აი მე 2 წელია ამ ნასკს ხმარობა, ესეთი თბილი საქმე, აღარ არის სეზონი ამის და ამ ნასკს ხმარობ და რა ვიცი. 2 წელია და აი საქმს ნახე. ის პლასმასი რითიც ერთმანეთია გადაბული. ან არ გაწუხებდა კი დავლოცულოში. აუ ჩვენი მაგთის პულტი გაფუჭდა. დაიცა შევიკრათმა. ისა უბრალოდ მინდა რომ ვიდეო გადავიყო რა, ძალიან მინდა და ხო და არ დამიწეროთ ჯერ თმა შეგეკრაო, ჯერ ის გექნაო, მე ის გექნაო. უბრალოდ დამაცადეთ. შორი დამაცა, შორი. გუშინ რომ მოვედი ისა პულტი იყო შელახული. მეთქი რა მოვიდათ ხო? ზოგადად პულტს უნდა ხოლმე ესეთი ის ხელზე უნდა დაირტყა, რაღაცაზე დაარტყა, რომ გადაირთას ხოლმე და ბარბარე მე ხელზე ვირტყავდი, ვიტყვა მე ელემენტების ამოცლავი მე რიტყვა დაუვარდა. ხო და ბოლო ჰქონდა მოღებული და ტელევიზორს ვერ ვთავდით. ანუ ხო არის რომ ტელევიზორს კი აქვს ხო უკან გადასართავი, მაგრამ თვითონ აი რო გადატვირთავ ინტერნეტს რა და უბრალოდ რომ შუაღილაკს უნდა დააწურო, ჩაირთას. იმას აღარ აკეთებდა და ვერაფრით მოკლედ ტელევიზორის გარეშე ვიყავით გუშინ წუხელი. ხო და მე ხო აქვს ტელეფონებს, ანუ ფუნქცია რო დააკავშირო და რაღაც ვერ დავაკავშირე, ვერ პოულობდა ტელეფონს და ივანეს უფრო ეგეთ რაღაცებში თან როდესაც ინგლისურად არის და რაღაცა მე ხო იცით როგორი მგელი ვარ ინგლისურში და ვერ დავაკავშირე. ხო და ივანემ ქნა მე. ნუ თავარი ჩაირთას რა, ჩართვა და მე იმით გადართავ და გადამორთავ არხებს. ანუ ეგ არ არის პრობლემა. ხო და ბაზრობაზე ხო არის ეგ. თან ცი როგორი აი ძალიან ერთჯერადი არ მინდა ვიყიდო რა, აი ნორმალური. მეგონი 15-20 ლარამდე ღირს ეგეთი პულტები. ნორმალური. ხო და არ მახსოვს, მეგონი აქ იუსტიციაში რა უნდა, მაგრამ სადღაცაცა თქვეს რომ პულტები არისო. არ ვიცი. წავედით ახლა დილის ზარზე გავიყვანოთ ქათმები არ გამოვყავდა ხოლმე აქამდე სადღაც 9 რო იწყებოდა მაშინ რა ზამთრის პერიოდში და ეხლა კივია გააღეთო და ჩაის დავდგა. ой, ფეხები დამბუშდა. გუშინდელი ვიდეო, წუხანდელი ვიდეო ჩამოვიჭრე, ცოტა გამომხიზლე. მე მიხარია პირადად რომ დავდე. ხო, არაფერი ცუდი არ დაწერილა ნამდვილად, არავის ცუდი არ დაუწერია. და კიდე ერთი ის რომ კიდე ახსნა განმარტების ვიდეო გონია ზოგს. ანუ გეგონოთ. მაგაზე არ დავიწყებ, ხა რატო გონია, გეგონოთ. ვისაც რა გგონიათ, გეგონოთ.
ვისაც ის გგონიათ, რომ კიდე რომ ჩემს ვიდეოებს სცენარისტები და პროდიუსერები ყავ, ეგეც გეგონოთ. ეგ სიტყვა სწორად თქვი, ეგეც გეგონოთ. ნახდათ არ არის ეგრე. უბრალოდ ეხლა თქვენ გაითვალისწინეთ ის, რომ მე გამითვალისწინეთ მე. როგორც ყველა ბლოგერი უნდა გაითვალისწინოს თავისმა იმან, ვინც კომენტარებს წერს. რომ მეც აღარ გავითვალისწინებ ისეთ ხალხს, რომელიცაც არ დაბლოკავ, დავშლი. რომელზეც ჩავთვლი, რომ ცოტა გადახვევას აკეთებს. და მე ჩემგან არ გეწყინოთ. იმიტომ რომ რამდენჯერაც მე ვიფიქრე, რომ აი მე ჩემგან არ ეწყინოთ. მე სხვას წqins ხო. ჩემგან. ასე რომ მოდი ასე გავაკეთოთ. და თუ რამეს ვიტყვი, ერთი ის გაიგეთ, რომ აქ არც ზეგავლენა და არაფერი არ არის. თუ ესეც ახსნა განმარტებად გონიათ კიდე რა ვიცი. გეგონოთ. უბრალოდ მე ხლა მაგვიანდება და უნდა ბარა არ მინდა, მაგრამ ეს არება. მაგრამ წავალ სამსახურში. და სამსახურდა რომ მოვალ. საროჭებს დავხატავ. სამსახურში იმიტომ წავალ, რომ მე ხელფასი ავარ. საროჭებს იმიტომ დავხატავ, რომ მე ფული მომცე. მე ხო ფულის. ეგ ვარ ხო გიჟი არა. დაფეთებული. წარმოვიდი. ეს ნაბეღლავია. კი. ეხლა გადავხედო სიტუაციას. საროჭკა აქვს თუ არა ლაშას მზად. მე კიდე ახლა ხალი ვიდეოებს წერს, სადაც საროჭკა რა აქვს. გოგო. საროჭკა. და მოიმე შარვალი. შარვალი. აი, არ მომიწევს ჩართვა უთოს. ივანეს აქვსნე და ნუ მოკლედ წავალ დაბლა, ამოვალ მერე. და ბარემ გაღვიძების დროც მოვა, რომელი საათია? 7-ია, 9:30 საათი. რომელია? ხო, 7 არის და 7-ის 9:30-თვის ვაღვიძებ ხოლმე. სულ ყველას 7-ის 9:30-თვის. წერდით. აი მე რამის არის კიდე რამე ჩავიცო, შემციდო ის მაიკაზე ეს არ ამყოფდის. დღესაც გუშინელი ამინდი უნდა იყოს სავარაუდოდ. გუშინ გემრიელად გიწვიმდა, მაგრამ ის იყო რა ქვია, ზუნგლიანი ამინდი. კიდე კაი სანამწაველი ქათამს დავაფარე. არა, შეიძლება გამოვიდეს ამინდი. კი, თავისუფლად. თავისუფლად. მოდი ეს გავხსნათ. ფეჩს კი არა დაახავა რა ვიცი გამათბობელს ანთებთ ხოლმე თქვენ. წუხალანთებული გქონდა. აკაცხია. ვიმე შეგწირდება მაგრამ მოგივაგალო. შეგწირდება. დავკეტო დავანთო. კოკი ხონა გწივა კოკი. ავანტე პრაციო. მე. შავსდა. აი ეს პულტი. მე რეტყობა დაუვარდა და ხარაკ. მოსტოდა. აი მე მინდა რომ ვიწონო სადა.
აი წუხელ ვამბობდი რომ ვარჯიშობ მეთქი ეს 3 დღეა ვარჯიშობ ძილებს წინ ვარჯიში ცოტა ხმამაღალი ის არის ფეხს რო გაიქნებ და იქ რო წამოწვევია ეგრე ხო და ის იცი რა სიტუაცია ხელს რო გაიქნებ და წახვალს ასწორებ მეთქები აი კომჭის გამოთობელი იკაკუნებს კბილის ჩუტკი რა ვქედი ხო დავედით პირშაც მეტი ამჭა დიდი რო გავიზდები აქ პლოშატკაზე გავაკეთებ იმას ვანას მაინც კადი გოგო გამარჯობა პატარა როგორ ახარ პრინცესა გოგო უნდა ავდგე გოგო უნდა ავდგე გოგო დაიცა როგორი ეგ ის არ არის ჩათი ეს პატალა გოგო ვინ არის შინახათი მე პატალა გოგო ეცე როგორი ყო ვიცა ჩამოდი არ ჩამოვადე გოგო ფეფები გეტინე ჩაპ ვიცა კატებს და ძაღლებს უნდა გითხრათ ესო მანანა მათი შვილზე იყო აუ იმას აღარ ვაგრძელებ მართლა ხუბრობით ვამბობ ეხლა ის არ არისო კატები და ძაღლებით რო დადისო დარბისო და არა გენაცვალე შეგეშალათ ხო ეს არ ცინიზმი არ არის იუმორში მუშო შეგეშალა რო დავფიქრდი ძაღლი არასოდეს გამირბეინებია ხო და ეხლა ვფიქრობ წავიდე კუ დავიყვანო თუ ტუპი ანუ ძაღლითაც რო ვირბინო ანუ აქეთ ხელში ერთი იქით ხელში მეორე აი მე ეს ბავში ამით როგორ არ ვირბინო იცი რა თბილია შორენასაც კი შეუყვარდა აი მე ეს როგორ არ უნდა გიყვარდეს ხო ჩავხუტა და ის მოსაზრებები რომ ვინმეს გამოვიყვარ და ვინმეს ჭიბრით და რაღაცა აწი თქვენთვის შეინახეთ ხოლმე მართლა აღარ მოგცემთ იმის უფლებას რომ ან მე არ ვინმეს წაკბინოთ მორჩა თამთა ვიდი გაკონდა და წავი აშილე ეს აშილე ეს აშილე პაპატალა გოგო აშილე მი წავიდით კათებდა ჯერ თქვენ არ ამოვიდეთ აბა ჩაყავით თავი დებილი ეს აქ აგრესიული ხალხია აბა სამაგიეროთ აქ როგორი წყნარი ბიჭები და აურა ცუდად ჩანს როგორ აღარ ჭიმოაქლებო აი მე ხოდა ქათმითაც არ ირბენია როგორ აღარ ჭიმოლამა ჩემთან ერთად ირბენ ო გენგელაპარაკე ეხლა ჩოქ როგორ აღარ ჭიმოლამა წადი შენ თავისუფალი ზონა გაქვს შეგიძლია წახვიდე ეს გარეთ მოძრაობს ესეც არაფერს დააშავებს გარეთ რო იყოს ყო დააშავებ ჭიმულობებს არა შეში გითხოვდა ვედი აქ ერთი აგრესიული ტიპია ეგ უნდა გალიაში აბა მე შენ არა შენ ჩადი სად მიდი დასარეკი გაქვს
კარგად მოვაგდო ტელეფონი, მოდი აქ კაცო. ხელა კაცი. თუ გიждებია მასე. ოს ორივე მამლები არიან. ვიმე? შენი კაცური კაცი, კაცური კაცის კაცური ის არის, მამალი. ვიმე? ხელა კაც როგორ შეურაცხყოფას ვაფე. ჩემი მტრედი, მოდი. მოდი, ჩემი მტრედი. ეს პატარა გოგო, პატარა ბელტია. გოლახალ პატარა. ამაზე მითხა, როგორ უნდა დაკლამერე? ვინ უნდა დავკლა ხალხო? ესა. ეს პატარა, ალა. ეს ჩემი აბრეშუმის ის არის ბუერა არის. ჩემი ბუერა. ვინი? მოდი. დამიჯერეთ ისე ქათმებით და ძაღლებით სირბილის ჯობია იმ ყველაფერს რაც ხდება. მოდი აქ კაცო. მე სთულა ტინგიცი. იმიტომ არა ხარ გარეთ. ვერ ახარ კარგად. წტატყლა. აი მე ჩემი მამალა. აი მე მამალა არ მეშინია შენი საერთოდ უბრალოდ თვალს ვარ გამომაცლი, კაი ბიჭი იქნება. შენ გალიაში უნდა ჩაქსვა. რაღაცა ბლატნოი ტიპი ხარ და ყველასაც ცენ. შევდახვდეთ მაგაზე? ეს რეებია. აი ავიდით. ეს საქმე მორჩა. გადავიყვანზე ეს რა ქვია? მოვარჯიშე ხალი. ვენერას ავითავა. მე ღმერთო მომკლავს ეს კატარა. ბიჭო, გოგო, ასლა თუ იც ჩამოსვლა რა თუ არ იცი. რაოჩი მოლავასო. მოდი. მოდი. მომეც თათოები. მოდი. ერთი ორი და ჰოპ. ჩამოხდი. შედებილო შენ ამ ხელა ქალი ხარ და ხეზიას როც მე უნდა გასწავლო ხელა ქალი ხარ. შენ კაკებია. ვინი? დებილო. ის პატალა თათუნები. პატალები. 10 წუთი მაქვს იმისთვის რომ ყავა დავლიო და მე გავაუჯე ბავშვი. ხო და. ამითავ დუღო. მეთარო ხმაურობს ხოლმე განმიყვარს. კაი 2 წუთი იყოს. აი ეს დუღილის პროცესში რო ხმა აქვს ხოლმე რა. დღეს ამ თევზს ეს ხმა. დღეს ამ თევზს იმასთვის რა ქვია, სოკოს გავაკეთე რომ არ გაფუჭდეს. სამსახურში წავიდე, თევზებში მიმოქ თევზი. რა ამასავით. კი მასე ხაწინაზე წავიდე და დამციეს. თუ ჩავდო პარკში და საყინულეში ჩავდო და შაბათს გავადი. ხო, ეგეც შეიძლება. იმიტომ რომ კლუბი წავიდე კიდე დამციე. მე ახლა შენაო. ესე ყოფა. აუ გომეზარება ხოლმე შაქრის გამოტანა მიტაიცოდეთ არა და რა უნდა შევიდი მარანში და გამოვიტანო. მოდი. რა იყოს იმ ხელები დავისხოთ. იმ ხელა ჭიქაში. აუ თვალებს აღაპიც რა ვახო მე თვალები აი ესე მიქავრება და რისი ბრალია. სიტყვაზე მენდე თესტიკოლი. ეს რა გამოიტანო. ისე დავამთავრე ყავა, რომ ქილაში არ ჩამაყრიო. მიქალი რა.
მოღვიძავსო. გუში ძალიან გიჟური დღე იყო სამსახურში, ძალიან ისე რომ აი ყავაც კი, ანუ ყავა როგორ დალიეს, მაგრამ არ დავიდევიანი და რომ მოილი მაშინ დავლიე. ხელა ვიდეო გამოვიდა, მართლა შემწხო მაგ ხელა ვიდეო ვიხდი. მაგრამ გამეპარა დრო რა მინდოდა რომ ნორმალურად მივქო ყველაფერი და მართლა დამემთავრე. ძალიან გთხოვთ, დავამთავროთ. ალბათ თქვენც დაფიქრდით და მიხვდით რომ სისულელია ყველაფერზე დავა. დილის მადლიო რო იტყვია. აჰა, დავყარე. იმიტომ რომ ცაციათი ურევა. სოციალურ ცაცია ხერხს ძალიან კარგად ხმარობ. ოღონდ აი ესეთ დეტალებისთვის ვერა. აი პატარა მანძილი რომ უნდა მოსარევად, რაღაცა ხაზი ჩამოსას, აბაბა. დანარჩენს ის წაისწრები. თემს რო ვიღებთ საკიდიდან. მარჯვენა ხელით ვერ ვიღებ. მარჯვენათი ჩოხი მიჭირავს. მერცხენათი ვიღებ. აუგუშინის მეცვა. ბიძინას ნაჩუქარი საროჭკა და ძალიან კარგადაც მქონდა. ჩემი ზომა. ანუ ვიფიქრე რომ თულაშეს მოეწონება მეთქი რაღაცა, ანუ მივცემ რა. ვიდეო წინაზე მსგავსი საროჭკა მომიტანა და დიდი ზომა. მე არ მომიტანა ლაშას და არის ხის ფერი. კუბიკები რაღაცა მსგავსად აქვს და მე ეგ ფერი ხო ძალიან მიყვარს. აი უზომოდ მიყვარს ხის ფერი. აი უზომოდ. ყავის ფერი არა. აი ხო და ისა. დიზათ ვაუთოებ ხოლმე ყველა საროჭკას ერთად და ვკიდებ რომ ანუ მარაგში გქონდეს რომ თან დაუწუნო თან საუთოებელი ავიღო და თან ეხლა ადამიანს რომ დაჭირდება არ რომ მოდი გააუთოვე არ რაღაცა მაშინ მომიწიოს. ხო და ეგ გავაუთოვე და დავკიდე რომ მეთქი ჩავიცნო და ისი აღმოჩნდა რომ სხვა საროჭკები არაფერი არ გავქონდა გაუთოვებული ლაშას და დილით რო გამისაქმე და წასულიყო გახსნა გარდირები, გაიღო ჩაიცვა და რომ მიდიოდა სკოლაში მაშინ დავინახე რომ ის საროჭკა იყო. არაფერი ვეღარ ვთხარი, იმიტომ რომ სხვა არ იყო აბსად. ხო და განა ეხა რო გამოვართო და რაღაც, მაგრამ ეს კარგად ამბობ. ის ცოტა დიდი მექნებოდა. ეს კარგად. თუმცა ის ფერები ჯობია. აუ რა კარგია დილით ყავა. იცი რა იყო ხოლმე ჩემი ისა რომ აი ისე დროს ამდგარიყავი და აი გარეთ ტახტზე ისე დროს დავჯდე, აუცილებლად გავაკეთებ. აი ხო რა სისულელია რა ოცნებაც ეგ არის. მაგრამ არასოდეს აი ვერ ვაკეთებ. შეშალ მქონდა ცდილობა, მაგრამ ვერ გავაკეთებ. რომ აი გამოვიდე აი ტახტზე, პროშატკაზე დავჯდე, დილით ეგრილება. გეცვას ეს თუნდაც ადიელა, თუნდაც ეს რა მნიშვნელობა აქვს და ყავასთან ერთად არც ტელეფონი არაფერი საერთოდ უბრალოდ იჯდე და დილით რომ მანქანები არ დადიან ხოლმე და სიწყნარე როა და მარტო ეს დილის ჩიტების ხმა რო ისმის და ნენელა რო ნათდება და მზის ხმები რო ეფინება აი და აი მამალიც რო ვაკივის ძალიან მაგარია და ის ხო და ის დრო მექნება ხოლმე შესაძლებლობა აუცილებლად გავაკეთე. აი მარტო სპეციალურად მაგისთვის დავაყენე ბუძემექს რო ავდგე. მინდა იქ გავაკეთე. რაღაცა სიმშვიდეს და სიწყნარის სიმათ მიმაჩნია. ახლა თურმე შეიძლება დილით ვიდეოს მოსწრება. ვიდეოს დადება. ხო, კუდაზე მეკითხებიან და ისე ვინ ფორმაში და ზომაშია. არა, თითქოს მოიმატა ცოტა, ბეწვიც განუახლდა. ეხლა ზურგზე და აი ფეხებზე და ეხლა ველოდები ეს ყურები ჰქონდა და ესე ჩამოთეთრებულივით. აი კანი რო გამოგიშრება მსგავსად და ისინიც მას რო უსვევდი მოსძვრა ის ქერცლები. ეხლა ალაგ-ალაგ ბევრგან აღარ მასმევინებს და ველოდებება იქაც თუ წამოუვა და რაღაც. ჭამით ჭამს,
იმ ჩემდები დიდ ქათამს ფეხის ტკივა და ვერ მივხვდი რატო. რატო ტკივა? აი ის ხული კი უნდა დავამწარ, ის პატარა მამალი გადმოხდება. აი მე მტრედისა შეეშინა ღმერთო ამ დიდ მამალს. მულტფილმი ხო გინახიათ თაგვის გული როა? არა, ხო თაგვის ის როა. თაგვისა? ხო, თაგვის. ძალიან მულტფილმები რა მაგრები არის. პატარები რო იყვნენ, დავსხავდი ხოლმე და ძილის წინ აუცილებლად ვაყურებინებდი ხოლმე ძველებურ მულტფილმებს. აი ჩვენი თაობა რო გაიზარდა მაგ მულტფილმებს. ისე მაგრად ვყვარდათ ხოლმე. ნინო მახსოვს რომ ბომბორაზე ტიროდა. ბომბორას დაინახავდა, არ ვიცი რატო ტიროდა. ძალიან უყვარდათ ისა ყურშა გაყოყოჩდა სიმღერა უზროდ უყვარდათ ხოლმე. ეხლა რამდენი ხანი ნინოსთვის ეხლა ივანეს ნამდვილად ვეღარ დავსვავ და ვეტყვი ეხლა დაჯექი და ყურშას უყურე მეთქი. ვერც ბარბალებს, მაგრამ აი ნინოს შემიძლია რომ ნინოს უფრო არ ეხსოვებ. აი რა კარგი გამახსენდა. უნდა დავსვავ და ვაყურებინო. ბომბორა სოფლის შენებას რა უნდა როგორ მიყვარდა ვაიმე რა მაგარი. მე დაიციან ამ თაობა მე მულტფილმები. მე რა ნეტა. ეხლა დარწმუნებული ვარ ბარბარეს მიუხედავად იმისა რომ ვკითხო, ანუ რომ უყურებენ და ვაყურებინებდი ვკითხო, წლების წინ იყო ეს. მეტყვის არ ვიციო. აი ივანეს უფრო ეცოდინება, უკვე ისეთ ასაკში ვაყურებინე, რომ შანსი არ არის ახსოვდეს. ნინოსაც უნდა ვაყურებინო. და ზოგადად ძალიან მაგარი იქნება, რომ ყოველ საღამოს რაღაცა მაგისთვის გამოყო დრო. ჩხიკვთა ქორწილი უყვარს, უყურებდა ხოლმე. მე ძალიან არ მიყვარდა ხოლმე ის მტრობა რო იყო. ხო და ის. აი ეს მომენტი თავს რო წააცლის და რო დააბორიალებენ ერთმანეთს. ის ვიყურებდა ხოლმე. გესალმებიან, მომღერალ თუ მოცეკვავე მამლებიოთ, როგორ არის ეგ? ძალიან მაგარი მოდი. იმ მომენტს ველოდებოდი ხოლმე, ყავს რომ ვაშლს ესროდა თუ რაღაც. ეხლა ვდგები, დავჭრი პურს, გავზადებ ჩაის. ტრადიციულად ვინც მიდის სკოლაში წავა, ვინც დარჩენია დარჩება. ვინც სამსახურში წასასვლელია წავა. დღესაც ბევრი საქმეა, საკმაოდ. აუგუში რაზე ვიცინოდით იცი? ჩვენი უფროსი ამბობს, რომ ერთი თანამშრომელი მყავდაო რა და რო ეკითხებოდნენ ანუ სად მუშაობო და რაღაცა უტყდებოდაო რომ ეთქვაო რომ თევზის დასამუშავებელ ანუ თევზის რაღაცა საწარმოში ქარხანა რა საწარმოში მუშაობ და ანუ შეეკითხნენ რა საკეთებო და ვაწყაპუნებო რა ანუ იქ დასაწყაპუნებელი არაფერი არ ერთი კალკულატორი არის რომელსაც თვითონ აწკაპუნებენ პროცესი რაღაცა იმაზე რომ ანგარიშზე რომ იდგება რა და ანუ და უტყდებოდაო. მე ჩვენ დავიწყეთ რა. აბა მეთქი მე რა დავარ. რომ მეკითხებია სად მუშაობ? თევზის საწარმოში. რასაკეთებ? წლავ. ამაყად. წლავდა. წლავ, რეცხავთ, კიდებთ, ვაშრობთ. ყველაფერი ჩიკები ვართ ყველანი. და კარგად ვიცინეთ მაგაზე. შენ რასაკეთებ მეგირო? წლავ. აი აკარდებ მაქვს, ეხლა რო აღარ ცივა. წინაზე რო ციოდა ვერ აიწევდია, მაგრამ ციოდა. ეხლა ვარ ცივა, აი ესე მაქვს აწეული ხელები. ასე. ნუ ხელთათმანები ხო ყველას გვიკეთია, მაგრამ ეს არ შავი ალუნჯი ხელთათმანები, მაგრამ მე ხო იმათ ვერ გავაკეთებ, გული უნდა გავხეთქო, თევზის გული მაინც ამ პერიოდში და მარტო ხელი.
აქამდე ცახე რამდენჯერ მინახებია თქვენთვის გული რო გამისკდება თევზისა როგორც ასაფეთქებელი ეგეთი არა ესე მასხია ხოლმე სხვათა შორის იმ საპონს რასაც სპეციალურად ხმარობთ სახელების დასაბანად თხევადი საპონია რა რაც გვისხავენ ხო არის რომ სახში თევზისთვის მოგიკიდია ხელი დაგიბანია 1000 საპნით დაგიბანია და რაღაცა სპეციფიური გაქვს საერთოდ არ გაქვს არა და ჩვეულებრივი თხევადი საპონი რაღაცა ანუ სპეციალური რაღაცა ისეთი საპონი აი მე წავედი ხალხო მინდოდა მოგსალმებოდით მართლა რაღაცა და მოგესალმეთ კიდეც მე ერთ დღეს გისურვებთ როგორ არის ესა ერთმანეთი დროული იყო არ დაგვეჭამოსო თუ რაღაცები თქვა და მოვიწყდით პირველი სიტყვა ვერავ მომავალი უნდა დაგეფიქრებებით და აი მართლა დავამთავროთ მოდი და დავამთავროთ მომეცით იმის საშუალება რომ მოვჭი ეხლა თუ კიდევ იმე დაწესო თავის მართლებაო ოკეი დაწერე მე წავდი თქვენ დაწერე ასოს არ გაქვს საკმარისად ვილაპარაკე ბედნიერ დღეს გისურვებ ყველას აბა ჰე